კონფერენციას, რომელსაც ჰქვია თავდაცვის უსაფრთხოების თემატიკა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ უსაფრთხოებას ვჭირდება, თავდაცვას ვჭირდება და სრულიად აშკარაა, რომ ამ საკითხში ვჭირდება მსოფლიო დემოკრატიული თანამეგობრობის მხარდაჭერა და ეს კონფერენცია, რომელიც მეათე ტარდება უბრალოდ ჩვენს ქვეყანაში, ამისი ნათელი გამოხატულებაა. ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი მაღალი რანგის სტუმარი სხვადასხვა ქვეყნებიდან, ჰქონდა მათთან ორფრივი შეხვედრები ნატოს წარმომადგენლებთან, შეერთებული შტატების თავდაცვის წარმომადგენლებთან. საუბრობთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობეს ეს ჩვენი თანამშრომლობა, როგორ იყოს საქართველო უფრო უსაფრთხო, მეტად დაცული და სანაცვლოდ საქართველოს ისი გაკეთება შეუძლია მსოფლიოში მშვიდობის და სტაბილურობის დასამყარებლად. ეს კონფერენცია კიდევ ერთი წინ გადადგმულა ბიჭი იქნება. ჩვენ საუბრობთ ძალიან კონკრეტულ საკითხებზე, როგორც ვარშავის სამიტის გადაწყვეტილებების ნაწილში, ისე ამ პროცესის მიღმა და გარეთ, იმიტომ რომ ეს დასრულდა სწორედ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო წვრთნები, რომელთა მსგავსი ღონისძიებები საქართველოში კვლავაც ჩატარდება და ეს ყოველდღიურად მეტ თავდაცვას და მეტ უსაფრთხოებას ნიშნავს ქვეყნისთვის.